იქონია თუ არა ამ დიდმა ტერორმა, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი გავლენა ჩვენზე, ანუ დღევანდელობაში არის გადმოსული, როგორ ფიქრობთ? მე აი წინაზეც ვთქვი მე და ეხლაც გავიმეორებ, რომ მე მგონი ეს არის აი არ ვიცი რა დნმ-ის დონეზე ჩანერგილი შიში გაჩნდა. და იმ თაობამ, რომელმაც გამოიარა ეს საშინელი წნეხი და ის საზოგადო თავისი შემდეგ შვილები უკვე გაზარდა აი ამ შიშით, რომ სრული მორჩილება უნდა ყოფილიყო. და ეს შიში ისეთი იმდენად ძლიერი იყო, რომ მე ერთ-ერთ რესპონდენტთან, როდესაც მივედი, რომ მისთვის გამომეკითხა, მამამისი იყო იმ პერიოდში ერთ-ერთი ძალიან მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც დაიჭირეს და შემდეგ თავი მოიკლა შემდეგ. და ამ ქალბატონს, რომელიც მე როდესაც ვეკითხებოდი რაღაცებს, უკვე ხანში შესული იყო. რაღაცებს პასუხობდა გამოსვლის დროს. მკითხა, ეს ხდება 2000-იანების დასაწყისში, გამოსვლის დროს მკითხა, მე შვილო ხო არ დამიჭერენ ამის გულისთვის, რაც მე შენ გითხარით. ეს ხდება, აი გეუბნები, ტერორის შემდეგ 70 წლის შემდეგ. წარმოვიდგინეთ რამხელა და რა დოზის შიში იყო და გამორიცხულია, რომ აი ამ სისტემამ, ასეთმა დათგულმამ და ესეთმა ბნელმა პერიოდმა გავლენა არ მოახდინოს მთლიანად საზოგადოების მენტალობაზე.